და ეხა მოდით ყო იმას მომბობრო დაუშვათ რომ ეთქვა ის კი ბატონო დაუშვათ რომ ფაქტები და დოკუმენტები თქვენ არ გაგაჩნიათ არავის ეს არის უბალუში შრომის ჩაწვეთებული რომელიც გაგვიდა გაგვიდა და დღეს ყველა ერთად იმეორებთ და დაუშვათ ყო იყოს ის მაგრამ აგრეგატ ნომერ ფაქტი ამიტომა რომ გეუბნებით ჩემო მეგობრებო რომ ეს წმინდანობის სტატუსი არ ხდება დედის მუცლიდან ნენა და მოდის ეს ყველაფერი და იმ წმინდანებშიც იყო რა თქმა უნდა გაუგებრობაც მანამდე ვამბობ გაბრიელს იქით ვამბობ რა თქმა უნდა ბიბლიიდან დღემდე და მოტანი რატომ იმიტომ რომ როდესაც მეკითხებიან კი მე ამის წინ ვიდეოებში სხვა წმინდანების ფრაზების და გამონათქვამების და ყველაფერი წინასწარმეტყველი მომიტანე თუ როგორ უყურებდნენ ისინი იუდეველებს და სინაგოგას და მათ ღმერთს და როგორ ახასიათებს მაგრამ ნუ თუ ჩემო კარგებო იოანე ოქროპირებამდე ვინც იყვნენ წმინდანები მაგათ მარიცოდნენ ეს და თუ იცოდნენ ატო არწმეს ან თუდაც ოქროპირის პერიოდში ან ბასილის პერიოდში იმის არეალში რომელიც იყო წმინდანები იმათ მარატო არ აღიარეს და რატო არწმეს ეს ყველა ან იოანეს აკით დღესაც ყო აღიარებს კაც იოანე ოქროპირს და ბასილს და ყველას და სხვა და სხვას კიდე წმინდანებად რატო არ უჯერებენ მაშინ რატო იმეორებენ დღეს დღევანდელი ასე ვთქვათ მამაოები რომ იუდეა და იერუსალიმი და ნუ ეს არის და მათი ღმერთია და აგერ ილია მეორე გეუბნება რომ ჩვენი ღმერთი იეჰოვა არისო ანუ იეჰოვა მე ხა დარწმუნებული ვარ იმაში რომ ბერი გაბრიელისთვის ის ინფორმაცია რაც ხა დღეს ჩვენ გვაქვს ერთმანეთთან გაზიარებული და რო გვეთქვა მისის ცეცხლის გარდამოსვლა იცით мама გაბრიელ ცეცხლის გარდამოსვლა სიაფანტმადიდებლობაა და ეს წერწერვა და კერთაყვანწიმლობა არისო შეიძლება გამოკიდებოდა ხო ასე შეიძლება კი ასე იქნებოდა დარწმუნებული ვარ ამაში იმიტომ რომ მან ჯერ არიცოდ არიყო ამის დრო გამიგეთ ხალხო სწორად არიყო ამის დრო ჯერ თორედ აგერ გამიხილოთ დაფაზე მეგობრებო იმისათვის რომ ჩვენ გავარკვეთ ზუსტად აი ამ პრობლემის აღქმაში ამისათვის მე წაგეხმარებით თქვენ რომ ცოტა ვიზუალურად და ნიმუშობრივად ვნახოთ და ავხსნათ ყველაფერი აი ავიღოთ ახლა სიტყვაზე ერთი წმინდანი აგერ ერთი წმინდანი და შემოვხაზოთ მის ირგვლივ არეალი. ეს არეალი არის ის, რომელიც მისი ცნობიერებაც ხდება. გესმით? ანუ მისი თვალსაჩინო სანამდე ხედავს? 4-ვე მიმართულებით, 360 გრადუსი თქვა. გესმით? მაგრამ რატომ ეძახიან მას ადამიანები წმინდანს? იმიტომ რომ მის ირგვლივ ყოფნი შემოკარგებო მის ირგვლივ ყოფნი ასე ქაოსურად ეხლა ვერ დავხატავ ძალიან დრო წავა ადამიანები პატარა ადამიანები ასე ვთქვათ პატარა იმიტომ წმინდანს შედარებით ჩვეულებრივი ადამიანი პატარა ხო ამათმა იმიტომ მონათლეს ეს წმინდანად რომ ამისი თვალსაწიერი არის გაცილებით დიდი ვიდრე ამ პატარა ადამიანებისა ჩვეულებრივი ადამიანებისა ამიტომ რა თქმა უნდა ისინი მონათლავენ მას წმინდანად იმიტომ რომ მასზე უფრო მეტია აღმატებულია ცხოვრებისეული სტილით მისი მსხვერპლშეწირვით ცხოვრებისეული მსხვერპლშეწირვით თავის თავგანწირვით თავის ცნობიერებით თავისი წავლაგანათლებით თავისი წმინდა ცხოვრებით და ბოლოს მსხვერპლშეწირვით რა თქმა უნდა ხო შესაბამისად ესენი მონათლავდნენ მას ღმერთად იგივე წიანს არ მოთქვა ხო კი ბატონო მაგრამ
Վիտխի չեն մանամ դերած արսեբովդնեն, ծմինդան վեխացոտ այկիտ կադավիցիոտ, ումքրո դիդի մաշտաբիս, այդ դիդի մանամ դերած եղոց, ծմինդան էբի ես էիգին, բիբլի ուրի սախի դա ասեշեմդեք, դա ասեշեմդեք, ես է ეს არის ჩემოკარგებო ჟანი. აქამდე ისინი ხედავდნენ რა თქმა უნდა ყველაფერს. მაგრამ ამის იქით ბუნდოვნად კი იცოდნენ, ვინაიდან იცოდნენ მან ძირითად წიგნა, რასაც ჰქვია ბიბლია. რასაც ჰქვია ბიბლია. აქედან მოჰქონდათ მათ ინფორმაცია და მე ზოგი ინტერპრეტირებულად ამბობდა ცოტა სხვანაირად, სხვანაირად, მაგრამ ძირითადი აღმოსავლური წერილი მათი იყო ეს. Ne gemurup informasyon sahip. Tu rahatkman da işin tabii çoğu bir seyir listeli. O elazgan gaz koyu buluyor. Rahatkman da mat tabii anti asıl kuat hariyali gaz niyat tabii işi trois monakoçi da im masis monakoçi rahat mat gazı mı yok halk. İm droda jamis monakoçi. Kesmiyor. Magram. Tuhaf bir şey Tundat seyha, ahlo jamis tuat, ahlo jamis, şor saat zavidet, Berma, Gabriel ma hiç oda, tu rast nişan da es. An tundat ziz, xate bida, jure bida, is, satan istur simbolu viratsiko, şeyliba, masas nanahit konda. Magra, harit oda. Harit oda, rat omit o, es droda jamis, periodi harit zile oda, amis aşvali bas. Ber Gabriel, sonra bu sırada konu bu da, es kompüteri de, ha, şehber, konu bu da, zua informasyon asta, radka ama onda, maşın tladga da ireuda kats. İşte da biz az nafladın, tam tladga da ireuda, ama garda et ireuda. Tabi sıkılmış, ha? Da guamçon da, tez sakar pelos. Harit çöda da rauknat. Dimitro, her miyetsat, rojamşı mahkumis periyod. Çünkü ekla uke akitam kare savar kalkın. Çünkü akitam kare savar. Kami ge tam tav da uke çayı keta. İmi tomar o geumle bit. Asut mozi gradus diçlü bak ola peritko. Rahatsi kocinat. Esegi es uke sus pa periodia da uzna mertesav mesame dreşe va bize. Çünkü pratik ol. Es sus pa periodia kalk. Uxeşad rotkad uxeşad. Esari bneli periodi. Miuxeda vadi misar otçmindan ebs. Radka mağunda çminaneba darçebiyan, mitoro ma çminad imoğuac ez, içoçkıl ez, şuayplik şetir ez, tavit şetir ez, da kualapir. Esi mazlar nişan, magad zemak, samesa ubar. Biriket, mertme dami paros. Ubralot, informaciy ulat geunin bit. Informaciy ulat. Anu, iz, ak, raci xo, ayez, uke giyabdeba ak. Ak raci ko daplu de raci gadagü ketes. Ez giyab debat ko ak. Kesmit raci gönü bit. Hamit oma arz rüya demiş oda. Bu ne brevi. Arz Nikolos tutku ya. Agar ber Nikolos omen sad, sos kalç bina kalp, brev şer raci gönü. Arz pidarasti si sultinan sarmet kule bie da, arz magazı gamu tutku ya protesti da, kuala zeki de raci mitiz rüya gönü batu. Kataklizma muhteba arz erdze, araper sar gönü ba. İnformasyonu çıkarı susvaramaya, çoruba da muhacaba susvaramaya. Tümca esetmeni tam da yukoz bimbuli. Magram, rogorz git karit, eg, gadaik eta, dam tavda, dayıxura ez kari, da gayıqo suliyat akhliburi, mesamed giz kari. Da rogorz karit, urgiyat hatiz ilukan daplu bil informasyonu isneba ekhla. Dres. Nu ekhla, konkretu ad gazegi aramak, gremandel gazeru aramak saubari koyitsit, ho? Ehamet kuyun ganakel tu ram sakola da kete bedeseni kola perimas rasat is un kulturi samparu da saydan ziko bebiyansi. Kargat gavusenot tu rodis şeratsa çön ma sapatriarkom beri Gabrieli tzmindan. Ehamet davcar tarifs. Oryatan storvet izlis otsi dekemberi. Zina datsin bebiyan tkuyun gaksos tu ozda uri ritkuse ro gavumakulio kuradreba da beri ragatsa ro gaketes saerto tam okultistema. Eha da akudit eha mahinatsiyas. Ez erti oriyani, ez ori oriyani, mesame oriyani, dekemberi aris metormet etve da bunu bürgek ide
ერთი ორიანი. ჯამში გამოვიდა 4 ორიანი. და მეხუთე კიდე აგერ ამათი ჯამი ასე თქვა და ესეც მოდის ორიანი. 1 2 3 4 5 ორიანი გამოვიდა თლიანობაში. თქვენ გონიათ ეს რამის შემთხვევით არის? Şeyle baya vigat sam vigat damiz kocuk inkla oba da ase şemdek baş. Ara perişim tabi de arkada baya çemok argeba. Mitumedes imat sam karoşu sadat ses okultiste bir es cadokre bidaya esin, masone bidaya esin, romasat ekvem de bari baya. Sağ ubedur, çoğun sa patriarko. Hatma udam tiliyan ubaş ya zamat maritsi ya mara getma da orma adamiyan maitsiz. Tur ar uğunda gageto. Da rodisunda gageto. Eha meore tarih zaman kundit gidem. Წმინდა გაბრიელის ნეშტი ამოასვენეს და 2014 წლის 22 თებერვალს. აგერ ბატონებო, 1 ორიანი ისევ, მეორე, მესამე და თებერვალი იცით რომ ისევ მეორე თვეა. ისევ 4 ორიანი ამოდის. შემთხვევით კეთდება, ხო, ყველა იქნებ ისეთ შემთხვევაში მე თქვენ ერთხელ გავაპარე მაშინ რა ქვია თუ არ ვშდები ფორმულაში, ფილმში ფორმულაში და დააკვირდით ახლა რასაც გეტყვით. ეს სამება ეკლესია, რომელიც ყველაზე დიდია საქართველოში, რომელიც დააფინანსდა ძირითადში 90% ბიზინა ივანიშვილმა. აბა თუ გახსოვთ ვინმეს, ჩემი ფორმულა ფილმიდან ეს მინიშნება. ამისი სიმაღლე, ანუ ფუნდამენტიდან ქვემოდან დაწყებული ჯურის თუ არ ვშდები, ჯურის ჩათვლით თუ პიკამდე ზუსტად არ მახსოვს, არის ზუსტად 117 მეტრი ჩემოკარგება. 117 მეტრი. როგორ გონიათ ეს შემთხვევით არის? აბა ახლა გადავაბადე ერთმანეთს. როდესაც მე ბრიტანული ენციკლოპედიიდან რომელიღაც მასონმა რო გადაშალა წიგნი, ეს აკვარიუმის ნაწილიდან არის, ფილმი აკვარიუმი 4 ნაწილი დავდე, ერთ-ერთი ნაწილში დევს. Tu arzdebi meotken atasi devs. Romes masoni tavisi xelit kitqulobs. Me inglisura da rusula qanayat gadamtargmeda ganaxedmet kves, kho? Rom turme dedamitsas romelitsats tqeli da romasats ak tsis gumbati gamjvirvale titkos, magram mqari misis simagle chemogargo qopila turme 117 კილომეტრი. და რას დაუმთქვიეს ეს? შემთხვევით არაფერი არ ხდება ჩემოკარგო. შემთხვევით ესენი მითუმეტეს ესენი ისე არაფერს არ აკეთებენ. აი, რა მახინაციებით წმინდა გაბრიელის ბერის ნესტი რა როდის გამოაცხადეს ის წმინდანად, მერე როდის გადაიტანეს? მერე ის ნეშტი კიდე რამე ნაკოცნაკოცად რო აქციეს და სადავის და ვის მისცეს და რა სად გადაყარეს ვინიც ის და აი ამ ადამიანზე ესენი კიდე ფულს აკეთებს. ისე როგორც ქრისტეზე აკეთებს ფულს 2000 წელიწადია ეს სატანისტები. ქრისტე მოკლეს და მისი სახელით ჩვენ გვატყავებენ, ჩვენ წაგვიყვნეს გონება, სულიერება და პრაქტიკულად გამოვიდა ისე რომ 2000 წელიწადში ჩვენ ვაკეთეთ ანტიქრისტიანული საქმე. და აგერ უკვე გამზადებულია ყველაფერი ანტიქრისტეს მოსასულად. და კაცი შვილის ხელის გამხნევი არ არის. მოწყალია ღმერთი. და შეიცვლება დრო. თუმცა უკვე დაიწყო. აი ეს დროჟამი რომელიც გაყოფილი იყო აქ ამის წინ დაწყებულია ნენლა და ყველაფერი კარგად იქნება. მაგრამ ჩვენ უნდა ვიყო მზად იმისათვის, რომ ფელზე დავდგეთ მერც, რომ საღი გონებით რო წამოვდგებით საწოლიდან ან 2000 წლიან ძილბურაინდა საღი გონებით შევხვდეთ განთიადს და არ ამძინარებით. არ იყო ჯერ ამის დრო, გესმით ხალხ? მაგრამ ის დღეს, ეხა აი ამ პერიოდში, აი დღევანდელობაც ყოფილიყო ბერი გაბრიელი. მე დარწმუნებული ვარ, ეს 1000%-ით ჩვენს გვერდით იქნებოდა. მილიონი პროცენტი, ამაში დარწმუნებული ვარ. იმიტომ რომ მას ჰქონდა წნომა ღმერთთან, მაგრამ თ
tu arar imperioçi da badebul da im şuvaleçi da im tuasat ser tu arar yes informatsiya mes mokhodeli ar ikne boda da ra ikne kha kho ekha rogor davijero kha tu da tsa es kadev nakhot ekha es top kats gavaketem me sheileba berma ver sheantsnia ager baton odesats khels aketebs as Ha, ეხა დავიჯეროთ რომ ბერმა გაბრიელმა იცოდა ეს რას ნიშნავდა და ეს სპეციალურად გააკეთა, როგორ გეკადრება კაცო, ამას მე როგორ ვიკადრებ ამას, მე თვა დავიმყაროს, ხო? მაგრამ უბრალოდ მისთვის ეს არაფერს არ წარმოადგენდა, გესმით? იმიტომ რომ არ იცოდა და არ რომ ცოდნოდა, ხო არ გააკეთებდა მილიონი თავით, ხო? აი ამიტომ ნუ გონია რომ რახანს უწვიდან იყო ადამიანი მაგ ყველა ეხა მაგას როს ცოდნოდა რა ქვია ან ზვიადის როს ცოდნოდა ხალხო რომ დღეს საქართველოს შეეტაკებოდა ნუ ყველაზე დიდ ამაზრზენ და გათახსირებულ დროებას რასაც ქვია პიდარასტია და ამას რო შეეჩეხებოდა საქართველო ეს რო ცოდნოდა ან ბერგაბრიას ან ზვიად გამსახურდიას თქვენ წარმოიდგენთ ახლა თავისკანში არ ჩაეტეოდნენ ხო ასე ჟიად გამსახურდიას წელს 13 წელი დაუძახეთ იმ პერიოდში როდესაც მან თავისი წასვლიდან 19 წლის განმავლობაში მაქსიმუმ გაზომა და თქვა ეს შეიძლება ადამიანმა გაზომაც დაამუშავო სიტუაცია და წინასწარ თქვა რამდენიმე დროის პერიოდი წინ რა მოხდება და ამას ჩვენ წინასწარმეტყველებას ვეძახით ხო მაგრამ დღეს რო აი ამ სიტუაციაში ვარ ჩვენ დღეს ეს რო ცოდნოდა და აქამდე რომ მოვიდოდით თქვენ წარმოიდგინეთ ახლა რა დღეში იქნებოდა ან ერთი და ან მეორე, ხო? მე ხა იმას გეუბნებით, შემეგობრებო, რომ აი ვინაიდან ერთი ვახსენ, მეორე, მესამე და ხა შევეჩეხეთ ისევ ამ პრობლემას, დილემას, ესე იგი. აა გარკვეული რაოდენობა მასა ხალხისა არის ასეთ იმაზე, რომ ესე იგი ბერმა ნიკოლოზმაო ბარაბა დაუძახა ზვიანის. და ამათ უმრავლესობას ეს ჯერა ზვიად გამსახურია, მაგრამ ბარაბა იყო. და ესე მე რამდენჯერ რომ დავსვი მაგიდასთან და რომ აუხსენი და რა იყო ას გასახსენი კაცო მე ვთქარი პირდაპირ გეუბნები თუ ზვიად გამსახურდა იყო ბარაბა მაშინ ვიღა იყო ანტიქრისტე თავშახუნული გაიჭედა ხალხი ვეღარ პასუხობდა იმან თქვაო კაცო იმან თქვა არ არის ეს ეს რა ქვია გასამართლებელი საფუძვი კაცო იმან შეიძლება თქვას სიტყვაზე რაღაც კიდე ისეთ რომ სალოსია და ვინც ის კიდე რა სიტყვის ხო და შენ თუ ვერ გაარჩიე და რაღაცა თუმცა გაარჩევა რა უნდა ამას ბარაბას დაწერა ბარაბას დაწერა იმ დაწერა და ვინ ღარი გეკითხებით ეხა იქ არის კიდე ზვიადის მომხრები იყო ძველები ასე თქვა და ისინი როგორ ამბობენ იცით რა არის ბატონ დავით ისე არ უთქვამშო მაგი და ასე თქვაო და ისე თქვაო და კარგით რა ეხა რა ხო ყველაფერში გაправება როგორ ვიცი და ასე აправებენ ილიასაც კიდე კაცო იმას ისე არ უკვიაო ესე თქვაო და ესე და ისე ვაცო რა თუნდა ამას გაправება და მოправება და ერთი ამბავი ხალხო თუ მე არ ვამბობ რომ ქრისტე იყო თქო მაგრამ იმის ამპლუაში მაინც იყო ეს ადამიანი მოსული და რო ადგები და ბარაბას რო მიაწერ და რო გააშავე ადამიანს ნათელს რო შავად გადაუქცევ ხალხს ეს არ არის მართებული გზა და თქვენ კიდე შემოკარგებო აი ნიკოლოზის დღეს გეუბნებით კიდე ახალგაზრდა კაცი რო გაწირეთ ლევან ფანცულაია დიახ თქვენ გაწირეთ თქვენ და იმის ცოდვა კიდე თქვენ კესერეზე ალბატონებო და ბატონებო ასაკოვანო ხროვანო და ახალგაზრდა რომელიც მას არ იღებს და ეხა იქ სადღაც გამოდენიმე დღის უკან საპატრიარქოსა 3 და 4 ადამიანი რო გამოხედი და აი ლოზუნგი რო გეკავათ პლაკატი ასე ვთქვათ თავისუფლება ლევან ფანცულაიას ის მე რო ჩემი გაკეთებული იყო და მე მედო ის პოზზე თავისუფლება ლევან ფანცულაიას მე დავამზადე მაგ გაუდიდებია და იქ მისულან იქ და ეჩუბებოდნენ იმას დარაცს რომ შეგვიჩქვიდო პატრიარქთან და იმის პასუხი გვინდა რატო არათავისუფლებს და განთავისუფლოს ბოლო ლევან ფანცულაი რომ ის აგიზეს ის ზისო და აგერ გადა ფერაძესო 500 ლარი გადაახდებინოს ხო და გარეთ გამოუშვეს იმიტომ რომ მატრონას იმას გაასყავდა მატრონა არ გიჭირდა თქვენ ჩემო კარგი არც მატრონა გიჭირდა და არც ლევან ფანცულაია თქვენ სტალინი გიჭირდათ იმიტომ რომ სადაც მივედი ამათთან ყველგან სტალინი ხატებში ქონდა ჩასმული აი ეს გიჭირდა თქვენ ლევან ფანცულაი რო გიჭირდეთ დღესაც იქ უნდა იყო და უნდა ყვიროდეთ ერთი ამბავი საპატრიარქოსთან და
დღეს განთავისუფლებული უნდა იყოს. რატომ? იცი, 3-4 ადამიანი და რაღაც ნახევარსაათი რომ მიხვდეს ეგ არა ჩემოდარი. იქ უნდა მიყვამისულიყავი ასეულობით ადამიანი. რატომ? იმიტომ რომ ერთმა კაცმა გაკეთა ათასების საქმე. მე რაც მეკუთვნოდა, მე მაქსიმუმი გავაკეთე. თქვენ გადამეღულეთ გზას. საუბედუროდ. თქვენ გააჩერეთ ეს პროცესი. და მე დაკოკილი ვიყავი ძალიან. სწორედ თქვენ გადამეღობეთ წინ. და ამით გააპრავეთ სატანური ქუდი ჯვარზე. ამას პლუს ის ხატებზე ისინი შპაკის თვალები და ბევრი და ის იმის კვერთხზე ისინი რომელზე ერთი გააპროტესტეთ ერთი, რომელი ერთი გააპროტესტეთ, რომელ ერთში დამიდეგით? რომელი ერთი გააპროტესტეთ, მითხარი. თუ თქვენ ელოდებით რომ აი ნიკოლოზი ხმას ამოიღებს და ერთ სიტყვას რომ მორჩა დამთავრდება და ყველაფერი ბოროტება და უსამართლოა რაც არის, ყველაფერი გასწორდება და ის ერთი კაცი გადაგარჩენთ. ამას ფიქრო, რა გინდა თქვენ? მონობა გინდა? ერთი კაცის იმენზე გინდა? თქვენ თვითონ რა იქნებით მე? თქვენ? სულიერება ვერ ისწავლეთ. ქრისტეში განათლება ვერ ისწავლეთ, ჩემო კარგო. სამართლიანის უსამართლო დასჯაზე თვალს ხუჭავთ და მე კიდე უარესი რომ მის დახსნისათვის რო ვიყავი მზა და დაკოფილი თქვენ მზაზე გადამეულ. მაშინ ამდე კიდე თქვით რომ აი ეს ხატებზე, ჯვრებზე და ფრესკებზე და ყველაფერ რა სატანისტური სინია ეს სწორი ყოფილა. რატომ? იმიტომ რომ გაბივა ნიკოლოზმა თავი დააგნია, არა, არ უნდა მაგის მაგას ჩამოგდებაო. იმიტომ ნიკოლოზმა აზიზეს არ იყო, მაშინ რა იყო შეთხოვნის რა ქვია ჯვარზე, რა იყო იგ და თუნდაც ზეგერ მარჯანიშვილზე. რო ხდება ალექსანდრე ნეველის ეკლესიაში და კიდე სხვადასხვა კაც. გაჭედილია. ასე რომ ძალიან გვიჭირს ხან. ძალიან გვიჭირს. აი აქ გვიჭირს. და კიდე გეუბნები მე გეკითხები თქვენ მრელს. მრელს გეკითხები. ნიკოლოზ იმიტომ ახსენებ რომ უნდა ვთქვა ხო ვისი მრევლი ხარ და იმიტომ. გამიგეთ? და კიდე გაგიმეორებ. ვიდეო რო დავდე სპეციალურად თხოვეთ გულდასეთ მომიზნეთ თქვენ შემოგვიგულეთ მე. თქვენ გეუბნებით მე და თქვენ გისვამთ კითხვას მე. თქვენ შემოგვიგულეთ და მე აქეთ დამიწყეთ ლანძღავი ისე როგორც ილია მადლებლებმა ის. და ცოცხალი წმინდანი არ იყო ის რა ქვია ზვიად გამსახურდია ხო რომელიც ადამიანმა ესე იგი საქართველოს 14 წლიდან დაწყებული საქართველოს ყველაფერი გააკეთა როცა მას რომ მიდაუწყეს ბრძანება გასცა რომ არიქადა სასიკვდილოდ არასდროს და წელს ქვემოთ მაინც ესროლეთო და კაცი რომ გააგდე საქიდან და რომ მობრუნდა სპეციალურად ჯვარცმისათვის მობრუნდა იქიდანაც კიდე შეუფრენი ჩამოუშვა არ წავიდა იმიტომ რომ შესაწირად ჩამოვიდა, იცოდა რასაკეთებდა და შესწირა თავი მან. და ეს კაცი თუნდაც ცოცხალწმინდა და შეიძლებოდა ბარაბა ყოფილა თურმე რა. თქვენ სად ვანაოთ უკაცრავად? მაშინ გამოაცხადოთ შევარდანზე ქრისტეთ. ბედიაღა არ მინდა ახლა ეს აღმოჩნდეს ახლა სისულელები რომ არა ეს ასე არ უთხოვნ და ისე არ ვიცი რაღაცნაირად სხვანაირად თქვა და კარგით რა ხახო რა და კიდე იმას ვამბობ რომ აი ეს ერთის და მეორე წაის არის უბედურება ეს ილია მადლებლები და ნიკოლოზის მრევლი კიდე ორივე ესე იგი ფარად იხმარიებს გაბრიელს კაცო შეეშვით ამ პიროვნებას შეეშვით ხახო ისედაც გატანჯეთ ნუ გატანჯული კიდე და ის წავიდა ამ ქვეყნიდან და არასვენებენ იქ საწყას. აი მე რო ვიღაცამ რაღაცა დამიშავოს, ხო? მე არ მოвихმარიე, ვიცი? მოდი, ვიცი, იმან კიდე თქვა, ეს, იმიტომ რომ ეს დიალოგში კიდე როგორ და ჭუბში კიდე. რატო შეიძლება? ვიცი, აი ბავშვობაში იყო ესეთი ანეკდოტები, რომ წაჭხუდებიან ორი ერთმანეთში, გამიგედა. როცა ხედავს, რომ მაზე უფრო ძლიერია, მაშინ მოიყვანს იქ ვინმე ბოქსიორს ან ძლევსას და აბა, მოდი მე და ამ ზარი დაგოჯახებო ესე იგი. მოგე შენ თუ გდებენ ბრალს, მაშინ შენ მეუპასუხე. ნუ ხარ სხვაზე დამოკიდებული, ნუ იფარებ სხვას ფარად ხალხო. შეეშვით ამ გაბრიელს საწყას, რომელიც ვაჭრობენ, ისედაც ვაჭრობენ ეს მამაძაღლები მაგის ხეულზე კიდე. აი გეტყვით ახლა იმას, ოდესაც მე წინადგენი მქონდა ამაზე ვიდეო,
Ezegi telefonu mirek abdi su midan sabatra yerkodan ro ay esa da içini asomuz da atlar yani orasomuz da atlar yani samaslar yani bay İlyas ragaz gamu uşit ik akhali esa ragaza mokroebuli mojadoebuli da mere tsxonebuli peri gabrieli ro tsavida amkatnidan mere ay tsminad ro gamoatsales kho mere daiqes imaz ro ekha ber gabrielze otsini gvako dabishtilio da kho ar sheizedito bijo meutqari mera mirek abdi mains da mains da ხა კითხე და იცით რომ ბატონო დავითიო თქვენი ნომერიო რეიტინგულ ნომრებში არისო მოხდილიო და აა გამარჯობათ მე ვთქარი და მივხვდი ხა რა სიჭო საქმე იმიტომ რომ ყველა ურეკავდნენ აი რეიტინგულ ესე მაგათ მეფიქროს რომ მე ბიზნესმენი ვიყავი რაღაც გამიგედა ყველა ესე ტიპებს ურეკავდნენ რომ რაუნდა ხა წინი ხა 150 ლარი 250 300 ლარი იყოს იყიდებენ დააგდებენ ის სახში რა კაცო შუა გადასული ის მაგათ სახელადოთ რა აი მის წინი ვარ მე სახში მაგრამ ეს მამაძაღლები კიდე ასეთებს ეძებენ რომ გააყიდონ და იმ მისვალებულზე ფულები გააკეთონ და სიცოცხლეში ხო არ მოასვენეს და 7 წელიწადი იყო მიწაში ბერი გაბრიელი 7 წელიწადი თქვენ წარმოიდგინეთ და სანამ თელმა ერმა არიხულა და არ მივიდა ზვასავით მის საფლავზე ე მაშინ დაინახეს ნახე კაც რომაზე ფულები გააკეთება შეიძლება თურმე და აი რა სასნაში წამოიღეს იმაზე სამებაში დაშვენეს მეც იქ ვიყავი რა თქმა უნდა ნახევარ საქართველოს მეტი იქ და მასე კიდე რამდენი ფული გააკეთეს ვინც ის მე აქ რო ვერ გაყიდეს ეს ციგნები კიდე საკმაოდ რო ვერ გაყიდეს მე გერასიმეს მეტაურობით ბატონო გერასიმე რომელიც სამეგელოშია კურატორი ამ სასულიერო დარგში ასე ვთქვათ ხო სადაშორის ისე რომ ამას დიდი წვლილი მიუძვის აი ციანიდის საქმეში ციანიძე კი არა თვითონ სხვა იყო ის ციანიძე მე მოგონილია მე მეიაბეს რაღაც იქ სხვა საქმე იყო ძალიან სერიოზული საქმე. უსერიოზული ხა თუ მამალაძე სულს მოიწონს და მაგან თუ არ თქვა, მე მევიწყო მე ყველაფერს. ასე რომ პატარა როლის შემსრულებელი არ იყო ამ საქმეში ეს გერასიმი. და ამის მეთაურად რამოდენიმე ათეული კიდე ანაფორიანი საპატრიარქოდან წაიყვანა წავიდნენ მოსკოვში ბატონო. იქ შეაგროვეს ეს ემიგრანტები, ბიზნესმენები და იქ გაყიდეს თუ არ ხდები 500-500 ლარად. აქ 150-200 ლარს საბუთი, იქ 500 ლარად გაყიდეს. 500 ლარებში გაყიდეს. ეხა ნახეთ ხო, პურიჭამა, კეიფი, მგზავრობა, ყველაფერი შეჭერჩა და მერე ფულებს კიდე წამოიღეს. აი ესე გააკეთეს ნეშტზე, გარდაცვლილზე ფული, რომელსაც შესაძლოა დევნიდნენ და ლანძღავენ. ზუსტად აი ამ ტექნოლოგიით მუშაობს მთელი ურიული სამყარო, რომელსაც ჯვარსაცვა იესო ცხოვრებაში დევნიდნენ, ჯვარსაცვეს მოკლეს და მერე მთელი 2000 წელი ჯერ მასზე ფულს აკეთებენ. იმის სახელით სარგებლობენ, გვაბიტურებენ 2000 წელი წადია. და ყველაფერი მაგაჯიბეში მიდის. ყველაფერი მათთვის კეთდება. ყველაფერი. აი ხო ხედავთ პრაქტიკულად, ეხლა დღეს როგიკის ყველაფერი, კაცო რაფერო, წერტილი არ დატოვეს, წერტილი, სადაც მათი შტამპი არ არის ჩადებული. და პირველ რიგში ადამიანები დაშტამპეს გონებრივად. თვითონ ჩვენი ხელით მოგვაყვანიებენ ატექსი. ო ასე და კაცები ვამაფრინ რაგადები და 92-ით იმუნდა დაფაშმინო. ბოლოსთვის კიდე გამიმეორებ ჩემო მეგობრებო, რომ ახლა ხანს რომ გქონდა პირდაპირ ეთერი ასე ვთქვა ჭაბუკაშვილთან, დავით ჭაბუკაშვილთან თავისუფალ არხზე, იქ მიგელ გობეჩიასთან, ქეთის ესიაშვილთან და ზაქარია როჭიკაშვილთან, იქ ბოლოში ამბობს დავით ჭაბუკაშვილი იმას, რასაც მე რამდენჯერ გითხარით ვინც. რომ აი მე ძალიან ხა თბილისში უფრო ადგილობრივი, მაგრამ მე სხვა არხები დამგებულობა მას გლობალური სისტემიდან. რომ ბიზინა ივანიშვილი ეუბნებაო საპატრიარქოს, რომ დაიწყეთ ამაზე მუშაობა და უკვე დაწყებულიო პრაქტიკულად სერიოზული მუშაობა ამაზე. და მე რო უპასუხე, ეს ახლა კი 12 წელს უკანდელი პროგრამაა. მაგრამ ეხლა უფრო აქტიურად დაიწყებენ ამას და რა? მონარქიისათვის შემზადებას. მონარქია ეს არ არის მარტო საქართველოს მასშტაბით. ამაზე ვაშამოდებაძე ზაქს კიდე ძალიან ბევრი სტატია თუ ვისამე და შეხვალთ მიწერეთ და ჩაგიგეთ. ეს მარტო საქართველოს მასშტაბით არ არის ჩემოქარი. ეს რუსეთშიც არის, ეს ევროპაშიც არის. ყველგან. ოღონდ იქ ცოტა პოლიტიკური გზით კიდე არის. ნახეთ, იქ არის
ასეთი ისა კონსერვატიულ ძალების გაღვიძებაზე და ნაციონალურ ძალების იმაზე არის დაყნობილი ეს გეგმა. გესმით? კონსერვატიულ ძალებზე ვინ არის დაყნობილი ახლა საქართველოს კარგად? ხო? და სამი ოთხი პარტია არის, სულ და პლუს ამას შეადუღაბებენ ამ მონარქიას და არ დაგავიჭდეთ რომ თარხან მომრავი კიდე ჰერეკლე შვილი თამარის იქ ვიღაცის იმე ბაგრატიონის ეს ბაგრატიონია კაცო ილია მეორე კიდე ბაგრატიონი ყოფილა ნიკოლოზ ბერი კიდე თუ რომ ბაგრატიონი ყოფილა მე რო ვიკითხებ საიდან კაცო რანაირად კაცო ფაქტია ვაი ფაერში ამბობენ და მორჩა დამთავრდა მაგრამ ილია მეფე ვერ გახდება როგორც მე ვერ გახდები აწი კოსმონავტი ძალი ფეხის აბლავშია მაგრამ ნიკოლოზი ახალგაზრდა ის ის მეფეა ეს ის ბაგრატიონია გავიც ამბობენ და თვითონ ამბობს პრინციპში მე არ ვამბობ იმას რომ ნიკოლოზი ხა იმათი გეგმის ის არის თქო რა ქვია იმათიანი თქო ეს გამორიცხულია მაგრამ ერთ-ერთი ვარიანტი არის შემზადებისა პრინციპში ზვიად გამსახურდია ცხონებული კიდე გაათამაშეს მოდი ასე ღიადრო ვთქვა გააკეთებინოს თავიანთი საქმე იმ სატანისტებმა მე რომ მიხვდა ზვიადი მე როგორ გვიანი იყო აი ეს არის კიდე ტკივილიანი სიმართლე. ასე რომ ჩემოკარგებულ ფრთხილად იყავით. ილიას მრევს მე ვერაფერს ვერ ვაგებინებ და ღმერთთან უკარო თქვენს ვერ გააგებინო. თქვენს თუ ვერ გაიგებ მიგემულებ და ნიკოლოზის მრევს. ჯერ ჩემოკარგებო აი ეს ცოდვა რაღაც მონანიება არ ყმარა მაგასაც. რაციქ მონანიება არ ყმარა. წელი წადი და უკვე მე 13 რომ თავდება. პრობლემა მაწვაია საგიჟეში. კეთილინებეთ. გამოდით ასეულ ადამიანი საპატრიარქოსთან და იქ ნახევარსათენი რო გააკეთეთ და რაღაცა იმ სტალინის ხაზს რო გაასხეს კრასკა იმიტომ კი არა. კონკრეტულად ლევან ფანშვაიას დასაცავად. მე კიდე აუდგები და შეგიერდები. ახალგაზრდა კაცის ცოდვას ნუ დაიდებ თქვენს კისერს. ბოლოს კიდე გაგიმეორებ, ეს არ ეხება ბერ ნიკოლოზს. მე იმიტომ ვამბობ, რომ თქვენ ხართ მასთან დაკავშირებული, თქვენ ხართ პრობლემა და არა ბერი ნიკოლოზი. კარგად ბრძანდებოდი, მომავალ შეხვედრამდე და დე ღმერთმა გაგინათოთ გონება.